მეგობრებო, მოგესალმებით, მოგესალმებით ჩემ ბათუმიდან. ჩემი სიამაყიდან. დამდე რაღაცა გაკეთა ახალი, თუმცა ეს ბულვარი და ეს პროექტები მე უკვე დახაზული მქონდა და ცოტა უკეთესად წარმომედგინა. Gürcüstanın ex-prezidenti Mikhail Sarkaşvili rəsmi olaraq ölkə sərhədlərinə daxil olmayıb. Kütləvi informasiya vasitələrinə istinadla xəbər verir ki, bu barədə Gürcüstan Daxili İşlər Nazirliyindən məlumat verilib. Echo Kavkaza saytı Sarkaşvilinin Batumidə ola biləcəyi ilə bağlı məlumat yayıb. Məlumatda onun sosial şəbəkələr vasitəsilə əhaliyə müraciət etdiyi və 2 oktyabrda küçələrə çıxmağa səslədiyi bildirilib. Mikhail Sarkaşvili də Batumidə olduğunu əks etdirən görüntünü sosial şəbəkə hesabından paylaşıb. O bildirib ki, həyatı ilə risk edərək Batumiyə gəlib. Qeyd edək ki, bundan öncə Gürcüstan hökuməti onun ölkəyə girəcəyi təqdirdə dərhal həbs ediləcəyini açıqlamışdı. Megobreu, mogesalmebit, mogesalmebit, çem Batumidan, çemi Siyamakidan. Dambeyi rağaca gəkətə axarı, tutsa es bulvari da ეს პროექტები მე უკვე დახაზული მქონდა და ცოტა უკეთესად წარმომედგინა. რა მინდა გითხრათ? ხო ხედავთ რომ მე გავრისკე ჩემი სიცოცხლეც, თავისუფლებაც და ჩამოვედი აქ. მიუხედავად მუქარებისა ყველანაირს. მინდა გთხოვოთ შემდეგი რამ. ორში მივიდეთ არჩევნებზე და ყველამ ხმა მიცეთ ნაციონალურ მოძრაობას. არავითარ შემთხვევაში არ მიცეთ ხმა ივანიშვილს, მივიდეთ ბევრი ამ ეს არის გადამწყვეტი არჩევნები საქართველოსთვის, მართლაც. ამას აღიარებს მთელი საერთაშორისო თანამეგობრობა, არ მიცეთ ხმა არც ივანიშვილს, არც გახარიას, რომელიც მე ციხეში მიპირებს გამოკეტვას, არც იმ პატარა პარტიებს, რომელიც აშკარად ფულს იღებს ივანიშვილსგან, თუმცა სხვა პარტიებს, რომელიც გესიმპათიურებათ და რომელიც მიგაჩნიათ პატიოსთან, მოგიწოდებს, რომ მიცეთ ხმა. მაგრამ რა თქმა უნდა, პირველ რიგში თბილისში ნიკამელიას, ზოგადად ნაციონალურ მოძრაობას და შემდეგ უკვე ორ რიცხვში ხმის დათვლებს ერთად ვაკეთებთ და სამ რიცხვში ვიკრიფებით რუსთავის თავისუფლების მოედანზე და გავახსოთ და როცა ვიკრიფებით 100,000 კაცი დარწმუნებულიო რომ ჩვენ დამარცხებელი ძალა არ იქნება და მეც რა თქმა უნდა შემოგიერთებით ძალიან დიდი იმედი მაქვს თქვენი დარწმუნებულიო რომ საქართველოს აქვს უზარმაზარი პოტენციალი მორჩა ეს ის რომ ხალხს აგდებენ ქვეყნი და 50% გაიზარდა აპლიკანტთა რაოდენობა ევროკავშირში ახლა ევროკავშირის მონაცემებით. ეს უნდა დასრულდეს ამ ყველა ბულვარს, ამ სილამაზეს მე რუსი ტურისტებისთვის კი არ ვაკეთებდი, ან თურქებისთვის, ან ირანელებისთვის. ეს ყველაფერი იყო თქვენთვის. თქვენთვის, თქვენი წარმატებისთვის. და მე არ მინდა რომ ეს ვინმე სხვას დარჩეს. ძალიან გთხოვთ, იაქტიურეთ. მე ბოლომდე თქვენთან ვარ და ისე კი არა მორალურად, აგერა ვარ, თქვენთან ვარ, ბათუმში ვარ. ქუთაისში ვარ, თბილისში ვარ. თბილისში ვიქრები თქვენთან ერთად სამში. და ორშიც. აბა თქვენიცით, ძალიან დიდი იმედი მაქვს თქვენი. და წარმატებები.